Лариска упасурабис гамо мосахлеобас кидев ерти момсахуреба гаузурдеба. Априлидан ориве зиритади интернет провайдерис абонентебис умравлесобас интернетис глирепулеба гаизрдеба. Титоеул пакетзе пасебис сашуалод 10-15%-ით гаизарда. Кавказус онлайн и сателлекоммуникация мамсахуребис ахали тарифеби 23 мартидан шевида залаши, холо арсебул мамхмареблебс пакетеби мамавали эрти твис ганмавлобаши шеецвлебат. Ами шесахеб титуэул мадганс индивидуалури шетқобинеба укве гаексавна. Саирташорисо базарзе да сакартвелоши шекнули экономикури мдгомареобис гамо ауцилебели гахта мцире дагве корректиребина тарифеби, тумца шекнил витаребаши максималурад шевецадет пасебис цвлилеба, рад шеизлеба наклебат мткивнеули қопилиқо. Марчи интернетис пакетебис ძირითადი ნაწილის ფასი სილკნეტმაც გააძვირა, თუმცა კავკასუსისგან განსხვავებით სილკნეტმა ფასთან ერთად პაკეტების სიჩქარეც გაზარდა. Კომუნიკაციების ეროვნულ კომისიას აქვს უფლება დააწესოს აბონენტებისთვის მისაწოდებელი ინტერნეტის ზედა ზღვრული ტარიფი, თუმცა ჯერჯერობით ზედა ზღვრული ფასის დაწესებისგან კომისია თავს იკავებს. Комиссия საზოგადოებასთან ურთიერთობის ხელმძღვანელის ხატია ყურაშვილის თქმით, გაძვირებამდე პროვაიდერებს მათთან ჰქონდათ კომუნიკაცია. Ის ამბობს, რომ ერთ-ერთმა კომპანიამ განაცხადა, რომ მათი სესხები და საოპერაციო ხარჯები დოლარშია, ხოლო შემოსავლების ძირითად ნაწილს კი ლარში იღებენ, რის გამოც მათთვის ტარიფის ზრდა გარდაუვალი იყო. Комиссия აკვირდება მოვლენებს და იმ შემთხვევაში თუ მიიჩნია რომ საცალო ტარიფი არაადეკვატურად გაიზარდა, კომისია ჩაერევა, რა თქმა უნდა, შეისწავლის ბაზრის კონკრეტულ სეგმენტს და თუ საჭირო გახდა ზედაზღვრულ ტარიფსაც დააწესებს. Საქართველოს მოსახლეობის 45%-ს აქვს ინტერნეტთან წვდომა, რა მაჩვენებლითაც საქართველო აზერბაიჯანის შემდეგ რეგიონის ქვეყნებში მეორე ადგილს იკავებს. მეოთხე თაობის ინტერნეტის დანერგვის მეშვეობით კი საქართველოს მოსახლეობის 75%-ს ექნება ინტერნეტთან წვდომის შესაძლებლობა.